ხდება. ანუ ბანკებს არ აქვს უფლება კონდეთ დავანყოფოები, ბანკებს არ აქვს უფლება კონდეთ შენებები, ბანკებს არ აქვს უფლება კონდეთ აფთიაქები, ბანკებს არ აქვს უფლება კონდეთ ყველა ის საქმიანობა, რომელიც არ ეხება პირდაპირ საბანკო საქმიანობას. და იყო მეორე ნაწილი ამ კანონის, სადაც პრაქტიკულად უნდა ჩამოწერილიყო ყველა ბანკირის სახელი, გვარი, მათი დაახლოებული ნათესავების და თუ ეს ადამიანები იქნებოდნენ დაკავებული აი ამ საქმიანობით, რეალურად მათ აეკრძალებოდათ ამ საქმიანობას და ამას დაარეგულირებდა ეროვნული ბანკი. და აი ამასთან დაკავშირებით იყო მაშინდელი პრემიერ-მინისტრთან, ფინანსთა მინისტრთან შეთანხმება მიღწეული, რომ 2018 წლის დეკემბრისთვის ეს ცვლილება შევიდოდა და პრაქტიკულად ბანკირები გამოდიოდა, რომ იქნებოდნენ მარტო დაკავებული საბანკო საქმიანობით და მეტი არაფრით. და როდესაც უკვე მათ აღარ აქვს სხვა ინტერესები და აქვს მხოლოდ და მხოლოდ საბანკო საქმიანობა, მაშინ ნელ-ნელა როიწვიან სისტემა იწყებს დაწყნარებას და სამუშაო ადგილებიც იწყებს შექმნას. იმიტომ რომ როდესაც თქვენ მიდიხართ ბანკში და უყვებით თქვენს იდეას, ბანკის თუ მოეწონება თქვენი იდეა ის პირდაპირ მოიპარავს, თქვენ ფულს არ მოგცემთ და თქვენ მოყოლიოს ყველაფერს თვითონ განახორციელებს. აი, მთელი არსი ამისი ეს არის, რომ შენ ბანკირი, შენი კონკურენტი არ უნდა იყოს. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ბანკირები ჩვენი კონკურენტები არიან. თუ მათ საქმე არ მოწონთ, ჩვენი იდეა არ მოწონთ, მაგრამ მოწონთ ჩვენი უძრავი ქონება ამის მიტაცებაზე არიან, მაშინ ამას გაფინანსებენ და ძალიან ძიმე სიტუაცია. მეორე, პრაქტიკულად მევახშეებში ამ ფულის გადატანა ესეც უკანონობაა და მიკროსაფინანსოებში რაც ისინი აკეთებენ, პირდაპირ იქით კი გადააქვთ, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს შეაქვს ანაბარი, მას აძლევენ სამათხოვრო პროცენტს, 2-3% და ამ დროს თვითონ ავახშებენ 26 და 20. ამიხარდა რომ ახამდე მოbrunებული იყო, იმიტომ რომ რაღაცა შეიძლება შველოდა ამ საქმეს, მაგრამ თუმცა აღმოჩნდა ისე რომ როდესაც კვირიკაშვილი წავიდა, გადაგდა და როდესაც მას ბრავად უყენებდა რომ თურმე ბავშვები შიმშილობენ ამ ქვეყანაში და არის უბედურება და არის მთელი ამბავი, საბოლოო ჯამში მივიღეთ ის რომ არის ბავშვები არავის აინტერესებს, არის ბანკები არავის არ აინტერესებს, უბრალოდ კვირიკაშვილის მოშორება უნდა და წამოხდა კიდევაც რომ ჩაკეტვას მიყირებდნენ და ჩემ ტელეფონს არ აიღებდნენ. ანუ გულისხმობდა ხაზარაძეს და კვირიკაშვილს. ეხლა ხედავთ რომ ჩაბმული არის ხაზარაძე პოლიტიკურ ცხოვრებაში და ისთვის რისი გულისთვის, ანუ შინაარსობრივად თუ შევხედავთ ისევ და ისევ საკუთარი ფინანსების გადასარჩენად და არც ერთი ბანკირი ჩვენთვის არ იბრძოლებს პირდაპირ გეუბნებით. ანუ რა არის ჩვენი მთავარი პრობლემა? ჩვენი მთავარი პრობლემა არის მოუწესრიგებელი ფინანსური სისტემა. ამ ქვეყანაში არის მიღებული კანონები, აი როგორც ეს არაპროფილური საქმიანობა იქნა მიღებული, თუმცა გასასწორებელია, მეორე არის ასევე მიღებული კონსტიტუციაში ცვლილება არის შეტანილი, სადაც წერია რომ ფულის ემისიის უფლება, ანუ გამოშვების უფლება აქვს მხოლოდ ეროვნულ ბანკს. რასაც ბანკები ყოველდღიურად არ ღვევენ. რას ნიშნავს ეს? რას იძლევიან ისინი? ხო, ზოგადად ადამიანებს აქვს ესეთი განცდა, რომ თუ ჩვენ ვისესხებთ, უნდა დავაბრუნოთ. მაგრამ აქ კითხვა ჩდება, რა ვისესხებთ, ხო? რეალურად ჩვენ ყოველთვის როდესაც რაღაცას ვაძლევთ ერთმანეთს, ის არის მატერიალური და შეგვიძლია ხელი მოვკიდოთ. როგორ მუშაობენ ბანკები და რა თუ არის ეს უსამართლო სისტემა და რა თუ არის ეს უსამართლო სისტემა დღეს როიტკან ეროვნული ბანკის მიერ უკანონოდ დაკანონებული. კონსტიტუცია ამას უსწავლავს, ისევე როგორც ეროვნული ბანკი ამ ქვეყანაში პასუხისმგებელი არის ფასების სტაბილურობაზე და მოგეხსენებათ, რომ არანაირი ფასები ამ ქვეყანაში სტაბილური არ არის, ყოველდღე იცვლება ფასები, ყოველდღე ცვალებადია და ანგრევს ესეც, ხო? ჩვენ შემოსავლებს და გვაღარიბებს. ანუ თქვენ როდესაც მიდიხართ ბანკში და იღებთ ცესს, ბანკირი გეკითხებათ იმ წუთში, რომ აბა რა შეგიძლიათ ჩავდოთ. თქვენ იწყებთ, რომ მე შემიძლია ჩავდო სახლი, მე შემიძლია ჩავდო ჩემი შემოსავალი, მაგ შემოსავალი ესეთი და გარკვეულწილად ასაკს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ თუ ხართ ცოტა ისეთი 50 წელს გადაშორებული საკუთრ, თქვენ რა თქმა უნდა სესხის კანდიდატი ვერ გახდებით, იმიტომ რომ 60 წლით ჩაკეტილი აქვს მაგ და ისინი დაინტერესებულები არიან, რაც შეიძლება ხანგრძლივი სესხები გაცენ და იმიტომ არის რომ სულ მოწოდება იყო სააკაშვილის პერიოდშიც ახალგაზრდები სამსახურში გააქვთ და გააქვს ეს ახალგაზრდების სესხები. მთელი ქვეყანა გატენილი არის ვალებით. იმიტომ რომ პენსიონერს ვალს ვერ აძლევენ, იქ რისკია თუ აძლევენ საკუთარი პენსიის ხარჯზე და იმასაც ისეთ პროცენტებს ართმევენ, ამაზე ცალკე მოგიყვებით, რატო არ უნდა იყოს ეს სისტემა ესე მოწყობილი.
და აქედან გამომდინარე აი ეს აგვაქვს ის უსამართლობა, რომელსაც ბანკები ახორციელებენ და თუ არ ყოფნით თქვენი ქონება და გათხოვენ თქვენ ძალიან გინდა გარკვეულწილად იმ სესხის აღება, მაშინ იწყება ყველაზე ცუდი რამ. როდესაც გეუბნებიან მოიყვანეთ კიდე ვინმე, ვინც თავდებში დადგება თქვენთან ერთად. მოიყვანეთ კიდე ვინმე, ვინც თქვენს ნადირად კიდე რაღაცა ქონებას ჩადებს. ანუ რაც გერბზე გვიწერია, რომ ძალა ერთობაშია და მთელი ცხოვრება ჩვენ გვასწავლიდან, რომ ერთობლივად შეიძლება ყველა წინააღმდეგობა საფრთხეს დაუპირისპირდე ადამიანი, ბანკირები ცდილობენ მაქსიმალურად თითო კაცად გვაქციონ და ერთმანეთთან დაგვაპირისპიროს. აი ეს არის ზუსტად ის, რასაც გეუბნებიან მოდი და მოიყვანე ვიღაცა. ანუ როდესაც შენ ვერ იხდი, უკვე ბანკირი კი აღარ არის შენი მტერი. შენი მტერი არის ის უახლოესი მეგობარი, უახლოესი ნათესავი, რომელიც მოვიდა თავდებში დაგიდგა და ის იწყებს შენთან პირველ რიგში ბრძოლას. ის გებრძვის და ის არის შენი პირველი მტერი. ანუ ესეც ანტისახელმწიფოებრივი ქმედება, იმიტომ რომ თუ გერბზე გვიწერია ძალა ერთობაშია და ზოგადად ყველამ კარგად იცის, რომ ჩვენი ისტორიის მანძილზე ყველა ცდილობდა ამ ქვეყანაში ხალხი გაერთიანებია და მტერს ისე გახვედრო და ნებისმიერი მოვლენა, რომელიც ხდება, კრიზისი იქნება, გარშემოტევა იქნება, ხალხის ერთიანობა ჭირდება ამას, რომ დავწლიოთ. და თუ ამას კონკრეტულად გარკვეული ინსტიტუტი შეგნებულად ერთვის და ჩვენ ვცდილობთ, რომ თითო კაცად გვაქციოს, ის არის მე ვფიქრობ უკვე აი ამ ქვეყნის ინტერესების არაგანხორციელებელი, არა პირიქით დამანგრეველი და ამიტომ ის თემა, რომ თურმე ბანკები ამ ქვეყნის თავარი დასაყრდენია, ესეც იმთავითვე არასწორია, იმიტომ რომ ბანკები იმთავითვე ამ ქვეყნის დამანგრევლები არიან, ანგრევენ ოჯახებს, აუბედურებენ ამ ქვეყანაში ადამიანებს, რომლებსაც მე არაფერი არ რჩებათ და გარბიან ამ ქვეყნიდან. ქვეყანა რომ დაცლილია, ეს იმის დამსახურებაა, რომ ბანკირებს მიტაცებული აქვს მთელი ბიზნესი, ბანკირები აუბედურებენ, ართმევენ ქონებას და აქედან ხალხს ყრიან. პრაქტიკულად ივანიშვილმა ეს არის დამალა, ვისაც აქ არ მოგწონ თუ აიღეთ იაფი ბილეთი და გაიქეცეთ ამ ქვეყნიდან, რომ გითხრა და წადით იმუშავეთ. ანუ ესეთი მიდგომა როცა აქვს ბანკირებს, ეს მათი ბუნებრივი მოთხოვნილებაა. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში მოგეხსენებათ ყველაზე ძვირი რაც კი რამ შეიძლება იყოს და ღირებული, ეს არის ჩვენი მიწა-წყალი, რომლის გულსა ჩვენი წინაპრები იბრძოდნენ, ჩვენ ვიბრძვით და რატო არის? იმასთან დაკავშირებული, რომ ყოველთვის საზღვრებს ვიცავდით, ქონდა ომები, ქონდა ბრძოლები, იმის გამო, რომ ის მიწა მორწმული იყო ჩვენი წინაპრების სისხლით და სახელმწიფო თუ გინდა რომ არსებობდე, უნდა გქონდეს შენი ტერიტორია დაცული. დღეს რა ხდება? დღეს ჩვენ მიწას აფასებს ბანკი. თუ ბანკირმა მიწას ფასი დაადო, მაშინ აქ იმას ფასი. თუ ბანკირმა მიწას ფასი არ დაადო, ანუ წარმოიდგინეთ როგორი უსამართლობაა, რომ ქვეყანა ამდენი 1000 წლეული ისტორიის მქონეს, წაართვეს ის უფლება, რომ თავისი მიწა თვითონვე შეაფასოს. და ნახეთ როგორი ყველაფერი შეცვლილია. სოფლის მიწა, ანუ მიწა, რომელსაც სასოფლო სამეურნეო მიწა, რომელსაც ყველაზე მეტი შემოსავალი უნდა მოქონდეს ქვეყნისთვის, ქმნიდეს დოვლად, ადამიანებს ასაქმებდეს და ჩვენ ვიყოთ მეტნაკლებად დიდრები, ამას ფასი არ გააჩნია. და ფასი გააჩნია ქალაქში პატარა ნაგლეჯ მიწას. ქალაქში თბილისში სიტყვაზე 2 ოთახიანი და 3 ოთახიანი ბინა რო გაყიდო მთელ სოფელს იყიდი პირდაპირ გეუბნებოდა. დაცარიელებული სოფლებია, არავის არ უნდა. ანუ გამოვიდა რომ რას აკეთებენ? რაც ამ ქვეყანაში ყველაზე ღირებულია, ფასი იმას გაუბედურეს და აი წარმოიდგინეთ ეხა კორპუსი არის და აი ესეთ კორპუსებში ვართ ყველა გაზრდილები და აი ამ კორპუსში ბინა უფრო ძვირია, ვიდრე სოფელში სასახლე რო ქონდეს. და ეხა წარმოიდგინეთ ბანკირისთვის. რატო? იმიტომ რომ სინამდვილეში ხა სოფელში სახლის აშენება მატერიალურად უფრო ძვირი დაგიჯდება, ვიდრე ამ კორპუსის აშენება. ხო, რეალურად თუ ავიღოთ, იმიტომ რომ მასალები ყველაფერი ქალაქში ბევრად იაფია, ვიდრე სოფელში მიტანა, ტრანსპორტირება, მუშახელი ყველაფერი ძვირია, ხო? აქედან გამომდინარე, ყველა ღირებულება შეცვლილია ჩვენ ქვეყანაში. ანუ რაც ყველაზე ღირებულია, იმას ფასი არ დაკარგული, რომ ის ადვილად წაგვართვან, ამაზე დიდი ფული არ დახარჯონ, მიითვისონ და მერე თან გეუბნებია, რომ კიდე კაი ხა ცოტა აიბრძალა კიდევაც ამ კონსტიტუციით, ამ მიწების გაყიდვა, თორემ წარმოიდგინეთ რა მდგომარეობა იყო. პრაქტიკულად აღარც ერთ სოფელს არც საძოვარი ქონდა, არც ათიბი ქონდა, არაფერი, არც ახნავი და არც ათესი, ყველაფერი მიტაცებული არის და პრაქტიკულად სოფელში ჩვენ ახალი ფეოდალები გავაჩინეთ. ეხლა ლაპარაკობენ მაჟორიტარიზმი, ფეოდალია, რითი არის ფეოდალი? მიწები აქვს ნაკლი და ის სოფლებში ძირითადად დიდარი ადამიანია და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ხალხი არ გაამდიდროს. მათი შრომა იაფად იყიდოს. აი რატო არის ეს სისტემა არასწორი? ყველა გადასულია ამ დამოკიდებულებაზე, რომ ადამიანს რაც შეიძლება იაფად გამოგლიჯოს თავისი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, შრომა. რაზეც ადამიანს შეუძლია რომ თავისი თავი გამოკვებოს, იმაშიდაც კი უჯდებიან ისეთ წილში, რომ ადამიანი დღეს
ხელფასებს ღებულობენ იმისთანა სამართლოს აი ამას წინა ქუთაისში შეხვედრა მქონდა და ქალბატონი იძახის რომ სანიტრად მუშაობ მაგრამ სამონტყოფოშია მაგრამ დამლაგებლად გამაფორმესო რომ ხელფასი არ გადამიხადო ნორმალურია იმიტომ რომ სანიტარს უკვე სხვა დატვირთვა კლასიფიკაციით და დამლაგებლად გამაფორმესო და 200 ლარიდან კიდე საშემოსავლოს მიკითხავენ ანუ წარმოიდგინეთ რა ხდება 160 ლარს რომ იცემ ადამიანს იმან როგორ უნდა იარსებოს ხო ჩვენ პენსიონერებზე ვლაპარაკობთ რომ 220 და 250 ლარი ცოტაა და ამ დროს წარმოიდგინეთ ადამიანი რომელიც შრომობს დილიდან საღამომდე ამ ქვეყანაში 200 ლარიანი 150 ლარიანი და 300 ლარიანი ხელფასებია ეს არის ნუ რა გითხრათ ეხლა მე ვფიქრობ რომ მონათმფლობელ უწყობილებაში არ ყოფილა ესეთი მიდგომები როგორც ეხლა არის იმიტომ რომ იქ ადამიანი ჭამას მით მაინც იყო უზრუნველყოფილი და ჩვენთან ადამიანებს თავისი შრომის ფასად საჭმლის და ეხლა კომუნალურების გადახდაზე და იმაზე აღარაფერი აღარ არის ლაპარაკი ეხლა რატო არიან კიდე თვითონ დრომორჭმულები ესენი და ბანკირები რატო არიან გადმონაშთები პირდაპირ ვიძახ ეხლა ძალიან კი ამაყობენ თავიანთი საქმიანობით თუმცა ტექნოლოგიები მათ პირდაპირ გეუბნებით რომ უახლოეს პერიოდში ჩაანაცვლებენ და აი სახელმწიფო რომ ჩვენი პროგრესული იყოს და ნორმალურად ვაზროვნებდეს რეალურად დღეს პენსიონერებს ბანკირები აღარ ჭირდება და აი შუამავლები რომლებიც ძარცვავენ პენსიონერებს ნამდვილად არ არიან საჭირო და აი ხა აგიხსნით როგორ ყველას პენსიონერს მაინც ურიგებენ ბარათს პლასმასის ბარათები უჭირავს და იმაზე ერიცხებათ პენსია ფულს არავინ პოსტალიონს ადრე რომ მოქონდა და რო აძლევდა ხაღალდის ფულს ამას აღარავინ აღარ იძლევა ყველა გირიცხავს პლასტიკურ ბარათზე არის მერე დაუსრულებელი რიგები ბანკომატებთან გამოტანაზე იმას და კიდე ამერზე ფულს აღწევენ ნებისმიერი ყველაფერი როგორ შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება ძალიან მარტივია ყველას აქვს დღეს ტელეფონები სმარტფონები ანუ სახელმწიფო შეუძლია პლასტიკური ბარათის მაგივრად შეიძინოს პენსიონერებისთვის ჩვეულებრივი სმარტფონები დაარიგოს აი ახალგაზრდები არიან ძალიან ადვილად გაიგებენ ეხლა რასაც ვიძახი იქ იყოს პროგრამა ჩაწერილი პენსიონერებისთვის სპეციალურად და ფული ჩაერიცხოთ პირდაპირ იმ ტელეფონში რომელიც დაცვის სისტემას მოიგონებს ადამიანი და ჩვეულებრივად მიიღებს იქ თუ ტელეფონიდან ტელეფონზე ბალანსის შევსება შეიძლება თუ ტელეფონიდან კომუნალურის გადახდა შეიძლება რატო არ შეიძლება იგივე სისტემა განახორციელოს შენ მაღაზიებთან მიმართებაში ან ერთმანეთთან მიმართებაში ყველა შეიძლება ჩვეულებრივად ანგარიშის წოდება განახორციელოს ანუ ტელეფონი მაგის საშუალებას იძლევა როგორც ის პლასტიკური ბარათი დღეს ტელეფონს ჩვეულებრივი ისეთივე პატარა ბარათი არის რომლითაც შეგიძლია ყველაფერი განახორციელო აბსოლუტურად არავითარი პრობლემა აი სპეციალურად საათები გამოუშვეს ეხლა და ის საათი მაქვს შეძენილი რომელთაც შეგიძლია ანუ საათი თუ შეიძლება გადახდები განახორციელო წარმოიდგინეთ ტელეფონით რა ადვილია რომ განახორციელო ხო აბსოლუტურად დღევანდელი ტექნოლოგიების პირობებში ძალიან ადვილია და ამას აღარ ჭირდება კომერციული ბანკი ამას შეიძლება ერთი კომპიუტერი დაიდას ეროვნულ ბანკში რომელიც დათვლის ყველაფერს ამას რა ფუნქციას ასრულებდა ბანკი როდესაც მილიონობით ადამიანს ემსახურებოდნენ ეხა ამ პენსიების მიცემაზე იყო თუ ხელფასების მიცემაზე იქ საჭირო იყო ყველას აღრიცხვიანობა ვის რამდენი ჩარიცხვა ვის რამდენი ჩამოეჭრა და ანუ დიდი შტატები ჭირდებოდა დღეს ამას ყველაფერს კომპიუტერი აკეთებს ანუ ბანკირების საჭიროება აი ესეთი დიდი რაოდენობით როგორიც დღეს არის პრაქტიკულად უკვე აღარ საპენსიო სისტემაში აღარ სახელმწიფო ხელფასების გადახდაში აღარ არის საჭირო და არ სტუდენტურში არის აქ ეხა მეორე ნაწილი ვიღაცა დასვას კითხავს რომ თქვა ცესხი თუ გინდა პრაქტიკულად ეროვნული ბანკის მეშვეობით ყოველთვის შეიძლება იმიტომ რომ თუ ჩვენ კანონიერ ფარგლებში მოვაქცეთ მხოლოდ და მხოლოდ ფულის გამოშვების უფლება ანუ გასესხების უფლება რომელსაც ბანკირები უკანონოდ ახორციელებენ ეს შეუძლია ეროვნულ ბანკს განახორციელოს და წინასწარ გაცეს თქვა სახელმწიფო მისესხოს ეროვნული ბანკისგან და ის გაიცეს პენსია წინასწარ და ოღონდ თუ დღეს პენსიონერს უწევს 40 და 55%-ის დატოვება როდესაც წინასწარ იღებს პენსიას იმ შემთხვევაში რასაც თანამედროვე ტექნოლოგიები ქვია არაფრის გადახდა არ მოუწევს მხოლოდ და მხოლოდ სადაზღვევო ღირებულებას ესეც ადვილად დათვლადია ქვეყანაში არის დაახლოებით მილიონი პენსიონერი თავისი ყველა ასაკობრივი და გუფური იმით არის საშუალო სიკვდილიანობა რომელიც დათვლილია საქართველოში წელიწადში დაახლოებით 40000 ადამიანის გარდაცვალება ხდება ჯვარი აკაურობას ყველა ჯვარი წერია მაგრამ ესია სტატისტიკა აქედან სადღაც 30-32 არის პენსიონერების ასაკი. დანარჩენი არის ზოგი ავანტყოფობით გარდაიცვალება, ზოგი ახალგაზრდა, ნუ ავარიება ჯვარი წერია. ბევრი ტრაგედიაა ჩვენ ქვეყანაში. ანუ გამოდის რომ 3%, 3.5% არის ის, ვინც შეიძლება ფული რო ისესხოს, იმ წლის ბოლომდე ვერ მივიდეს და ვერ გადაიხადოს. ანუ გამოდის რომ 3%-იანი სადაზღვეო
პაკეტი უნდა იყიდოს. სახელმწიფო სადაზღვევო კომპანიის პირობებში ყველა პენსიონერი შეიძლება დაეწყოს, ვისაც რამდენი ხნით უნდა და იყადოს ეს სადაზღვევო ისა. ანუ გამოდის, რომ თუ მაქსიმალურად აიღებ და 250 ლარზე რო ვიანგარიშოთ ჩვენ და ერთწლიანი პენსია გინდა მუდმივად ჰქონდეს აღებული წინწნები, ხო რეალურად შეგიძლია გადაიხადოს 3000 ლარი 3% 90 ლარი და ის პენსია გექნება შენ წინასწარ აღებული და ყოველ წელს მოგიწევს პრაქტიკულად 90 ლარის გადახდა. დღეს რო აიღო ერთი წლის პენსია 3000 ლარი, მოგიწევს 1200 ლარის დატოვება ჩემო კარგია. ერთ წელს აღარ ხო, ნუ სიტყვაზე ვიწახი ხა 2 მოგცემენ თუ 6 თვიანს მოგცემენ. გაგატყავებენ იმდენ თუს გაცა, ანუ აი წარმოგიდგენთ ერთ თვეზე რო შევადაროთ რა. ერთი თვის შემთხვევაში, რასაც მე ვიწახი 250 ლარი რო აიღო, გადახდა მოგიწევს 62.5 თეთრის. ანუ ესე მოგიწევს და როდესაც შენ დღეს გამოგა 8 ლარს მინიმუმ გახტევიებენ 250 ლარიდან. ანუ რამხელა განსხვავებაა 62 თეთრსა და 8 ლარს შორის. ხო ხტებით, ესეთივე სხვაობა იქნება თვეებთან და წლებთან მიმართებაში. ანუ ტექნოლოგია იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს მავნე შუამავალი ბანკირი ამოვარდეს, რომელიც ატყავებს ხალხს პირდაპირ, რო ვთქვათ, ყლიფავს და თან მით უმეტეს ყოველი დღე დაგვიანებული არ გამოტანილი, იმიტომ რომ ადამიანს ხო ფული იქუდებს, რა არ ხარჯავს და ეს ბანკის აქტივია და კიდე სხვა საუბედურებს. ამ დროს იციან ზეპირად დათვლილი აქვს ვინ პენსიონერი, როდის რა კომუნალურ სიხდის, როდისაც და ამ ფულებს კიდე გასაცდებას აკეთებენ. ჰაერს ქმნიან, მოდით ესე ვილაპარაკოთ და ზოგადად ეს ყველაფერი მათ კარგად არის გამოთვლილი და იმიტომ არის რომ ამ საპენსიო დღეს რომ ლიბერტი ბანკს გამოვაცალოთ საპენსიო ანგარიშები, ხვალ ლიბერტი ბანკი დაიხურება, იმიტომ რომ მას სხვა შემოსავალი არ გააჩნია გარდა პენსიონერების ძარცვის პირდაპირ გეუბნები. მევახშეებზე უარესები არის. ეხლა ვინ არიან მევახშეები და რატო არ არის მათი ქვეყანაში ყოფნა სახელმწიფოსთვის სასიკეთო? ეს არის ის კატეგორია ადამიანების, რომლებიც აუბედურებენ ბოლომდე ადამიანებს. და არავით არის სარგებელი ქვეყანას მათგან არ არის. აი მარტივად გეტყვით ერთ რაღაცას. არის ესეთი ქალბატონი ნანი მაისურაძე, რომელსაც წართმეული აქვს მოსახლეობაზე 332 ბინა, ეს არის 2017 წლის ანგარიში, რომელიც ოფიციალურად არის მონაცემი დაფიქსირებული საჯარო რეჯში ქონდა, ეხლა შეიძლება კიდე მეტი აქვს. სახელმწიფო მიყვირს, რომ საერთოდ გმირის მედალს არ კიდევს, ჩვენ ისეთი სახელმწიფო ყავს, ალბათ ადრე იყო თქვენ გახსოვთ ისეთი გამოჩენილი მუშები, ისინი რომლებიც გადაჭარბებით სოცგეგმას ასრულებდნენ, ეს მევახშეებში არის გადაჭარბებული სოცგეგმა შესრულებული. არავით არის სარგებელი არ აქვს სახელმწიფოს ამისგან მიღებული და როდესაც კითხულობ, რომ რატო 332 ბინა რო წაიღო სახელმწიფოს რა გადაუხადა, არაფერი არ აქვს გადახდილი და პასუხი არის, რომ მას არ გაუხიდია ეს ბინები და თვითონ აქვს ყველაფერი მითვისებული. ეხლა ნახეთ, ყველა მიცით ვინ იყო ქალბატონი ნინო ბურჯანაძე. იყო პარლამენტის თავმჯდომარე, გადადგა და სააკაშვილმა მას 1 ლარად გადაცა სამთავრობო რეზიდენცია. მერე წავიდა ნინო ბურჯანაძე ოპოზიციაში და სააკაშვილს უცბად გაახსენდა, რომ ეს რეზიდენცია არ ღირდა 1 ლარი და ღირდა 6 მილიონი. და ნინო ბურჯანაძეს საუყენეს ბრალად უთხრეს, რომ შენო 6 მილიონიანი ქონება რომ მიიღეო, 1.200.000 საშემოსავლო გადასახადი 20% უნდა გადაგეხადაო. ყოველ ვადაგადაცილებულ დღეზე ჯარიმა დაარიცხეს და წაართვეს სასამართლოს ძალით. ანუ შექმნეს პრეცედენტი. ეხლა თუ ნინო ბურჯანაძეს არ გაუყიდია ის და მას ეს შემოსავლად ჩაუთვალეს, მე კითხვა მაქვს იმ ქალბატონმა 332 ბინა რო წაიღო და არაფერი არ გადაიხადა, რატო არ უნდა წაართვა იმას, ხო? ანუ იმან კიდე უფრო მეტი დაუმალა სახელმწიფოს და არ გადაუხადა. ამიტომ აი ყველა მევახშე, ყველა ლომბარდი, რომელიც არ თმევს და არ იხდის იმ დღესვე საშემოსავლო გადასახადს და არავინ არ იხდის, ყველანი გვერდ და არც ბანკები არ გაგვიყიდიაო. რა შუაში არ ნინო ბურჯანაძეს არ გაუყიდია ეს ქონება, მაგრამ წაართვეს, იმიტომ რომ არ გადაიხადა. ანუ კანონიერი გადაწყვეტილება ამ ქვეყანაში სასამართლოს უკვე მიღებული აქვს, რომ ეს ადამიანები, მევახშეები იმსახურებენ სახელმწიფოს წინაშე პასუხის გებას და ის ქონება, რაც მათ მიტაცებული აქვს, სახელმწიფოს აბსოლუტური ლეგიტიმური უფლება აქვს უკან ჩამოართვას და ერთი რამ, რაც კონსტიტუციაში უწერია, თუნდაც ერთხელ მაინც შეასრულოს, რომ ამ ქვეყანაში ყველა უნდა იყოს უზრუნველყოფილი ღირსეული საცხოვრისი. და იმ ადამიანებს დაუბრუნოს, ვინც გაუბედურდა, ვინც ამის გამო გაიქცა ამ ქვეყნიდან და თავდაპირველად თუ ამ ადამიანებს შემოსავალი არ აქვს, თუნდაც სიმბოლურ ფასად ქირით მიწეს. და იმ სახში აცხოვროს, საკუთარ სახში ეს ადამიანები ქირით და თუ ვინმეს გამოსყიდვა ენდომება, აი რაც სახელმწიფოს ეკუთვნოდა 20%, რომელიც საშემოსავლო გადასახადით არ არის გადახდილი.
აის გაუწილადოს, გადაუვადოს გრძელვადიან პერიოდში და ადამიანებმა დაიწყონ თავიანთი ქონების გამოსყიდვა, იმიტომ რომ სახელმწიფოს ბრალია რომ ამ ხალხმა დაკარგეს ეს ბინები. სახელმწიფო ჩაგრავდა მათ, ციხეებში აგდებდა და ცხოვრობდა საპროცესო გარიგებებს და ამიტოდებდა ხალხი. ჯანმრთელობის გამოდებდა ხალხი და აი ესეთი რაღაცებს, ანუ სრული განუკითხაობის გამო იყო ეს ბინები ჩადებული და დაკარგული. ამას სხვა мотивация ხა არის იქ თითოეული რომ ზოგმა კაზინოში წააგო, ზოგმა იმაში წააგო, მაგრამ ეს ყველაფერი გარკვევადია და დადგენადია, იმიტომ რომ ყველა ადამიანის ისტორია ჩვენ კარგად ვიცით და აღწერილია სულ ყველაფერი. ხა ადამიანს თუ ყავდა პატიმარი და სახლი იმიტომ აქვს ჩადებული, მანქანა იმიტომ აქვს ჩადებული. ოქროულობა რაც ლომბარდებშია დაკარგული, იმის ფასის დადგენა ხო გადახურვების დღეს ყველაზე ადვილია, იმიტომ რომ ოქროს ფასს სოფლიო ბირჟა ადგენს და ყოველდღე გვეცოდინება რამდენი აქ იმას გადასახდები. ანუ გამოდის რომ სახელმწიფო თუ მოინდომებს ყოველ დღე მას შეუძლია აღადგინოს სამართლიანობა ამ ქვეყანაში. ამას არაფერი არ ჭირდება. კანონებიც მიღებულია, ყველაფერი მიღებულია, უბრალოდ ჩვენ სამწუხაროდ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც ყავს პრივილეგირებული ფენა, რომელსაც ქვია მევახშე ბანკირები და მათ კანონები მიუხედავად იმისა, რომ უკრძალავს იმ საქმიანობას, რასაც ახორციელებენ, მაინც ჩადიან ყოველდღე ამას. და თვალში ნაცარს გვაყრიან. ყველამ ვიცით, რომ ფარმადეპო საქართველოს ბანკის არის, ევექსი საქართველოს ბანკის არის. ანუ ყველაფერი ეს ვიცით, M კვადრატი საქართველოს ბანკის არის. აგერ ხაზარაძე პირდაპირ გამოდევდა და გვედავებდა პორტი ამაშენებიეთო, კაცო პორტი რა, რომელი ბანკის საქმეა, გამაგებიეთ, ხო? და მიტაცება უნდა იმ საპენსიო ფონდის, რომელიც შექმნა სპეციალურად წინამთავრობამ კვირიკაშვილმა და კურციშვილმა, იმიტომ რომ მაგისთვის მიეცათ ის დაფინანსება და ააშენებდა ვითომ ეხა პორტს და იმ პორტში სინამდვილეში ამ ადამიანებს სხვა ინტერესი ჰქონდათ, იმიტომ რომ ადრე პორტზე როცა იყო ლაპარაკი ანაკლიის პორტზე, იქ ფოთის ტვირთები არ უნდა წასულიყო. მერე გახსოვთ თქვენ რომ იქ უნდა ყოფილიყო მარტო საკონტეინერო გადაზიდვა, უცბად გაჩნდა ნაყარი ტვირთების მოთხოვნა, უცბად თურმე მონოპოლია მოინდომეს შავ ზღვაზე, მე ესეთი რამე არ გამიგია რომ კითხოთ ეხა, მაგრამ ყველაფერში საბანკო სისტემაში მონოპოლია აქვს, ასევე უნდა ყველაფერში და ამას გვამადლიან. კიდე რომ თურმე როგორი ჭკვიანი და როგორი ტვინ გახსნილი ბიზნესმენები არიან და $500-დან 5 მილიარდამდე როგორ ავიდნენ და პირდაპირ გეტყვით როგორ ავიდნენ. ავიდნენ ძარცვით. აი ეს რაც ხალხს ჰქონდა ანაბრები, ეს ხომ მოიპარეს. მერე ხალხს დათვალეს რომ კიდე სახში ფული ჰქონდა, უთხრას ეხა მოიტანეთ და ორმაგს დაგებრუნებთო, ისიც მოპარეს ამ ხალხს და მერე გამოაცხადა გათახსირებულმა ხელისუფლებამ პრივატიზაცია, ხალხი რომ გაძარცვეს ბოლომდე და ვაუჩერები დაურიგეს. სამათხოვროდ 5 ლარიანი ვაუჩერი, 5 ლარიანი ვაუჩერი დაუბრუნეს, რომელსაც მერე ამ ხალხზე მოპარული ფულითვე ეს ხალხი ყიდულობდა იმ ხალხისგან და ჩაიგდეს ხელში ძირითადად ეს ქონება. აი ეს მოხდა ჩვენს ქვეყანაში, გაიძარცვა და ამიტომ ჩვენ ამ ორმოდან ვერასოდეს ვერ ამოვალთ, სანამ აი ამ სამართლიანობას არ აღვართ. ამ ქვეყანაში ყველაფერი არის დასაბრუნებელი პირდაპირ ვიძახი. თუ ვინმეს გონია რომ ხანდაზმულობით უნდა ჩაიფარცხოს ეს, მე მიმაჩნია რომ არა. მე ვთვლი რომ აი ესეთ განაშაულებს სახელმწიფოს წინაშე ჩადენილს არავითარი ხანდაზმულობა არ გააჩნია. ხალხის წინაშე ჩადენილ დანაშაულებას არავითარი ხანდაზმულობა არ გააჩნია და ამის მოკითხვის დღე უნდა დადგეს და რაც მალე ვიდ უფრო მეტი შანსი გვექნება რომ ამ სიღარიბიდან გამოვძვრეთ და აი ეს არ უნდა გადაწყვეტოს არც მურუსიძე ჩინჩალაძის სასამართლომ პირდაპირ ვიძახი. ისიც თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში ნიჭიერს თუ გვარჩევიებენ და ჩვენი გადასაწყვეტია ამ ქვეყანაში ვინ არის ნიჭიერი, იგივე მეთოდით ჩვენ შეგვიძლია ამ ქვეყანაში გადავწყვეტოთ ვინ არის დამნაშავე. ჩავთვალოთ კაცმა თუ მოიპარა ამ ქვეყანაში განაჩენი საყოველთაო მილიონობით ადამიანის მიერ იყოს გამოტანილი და არა ვთქვათ 2 და 3 კორუმპირებული მოსამართლის მიერ, იმიტომ რომ მათ ყველას პირდაპირ გეუბნებით, აქ ცესხები აღებული ამ ხალხისგან არიან მათზე დამოკიდებულები, ორ მაგალითს მოგიყვებით მარტო ეკონომიკის მინისტრი, მარტო ნათია თურნავას მაგალითი გეყოფათ, რომელმაც ეკონომიკის განვითარებაზე უნდა იზრუნოს, მაგრამ სინამდვილეში ფიქრობს მარტო კონკრეტული ფინანსური ჯგუფის გამდიდრებაზე, ჩხარტიშვილი მისი მეშვეობით ის რომ ამ ქვეყანაში სიგარეტს ვინც ეწევით ყველას გექნებათ ნანახი უფილტრო სიგარეტზე ფილტრებს რო ჩუქნია. აი ამ სხვაობაში 420 მილიონ ლარს შეულობს ყოველ წელს ჩხარტიშვილი და მიაკ ბიუჯეტს აკლებს და ჯიბეში იდებს. წარმოიდგინეთ 420 მილიონი. აი ამ ფასტაშორის სხვაობას. ის ფილტრი რომ მიეწებოს, ის ამ ფულს ვეღარ იპოვის, ვეღარ იშოვის. და ნათია თურნავას ცეცხლი აქვს აღებული 630,000 ევრო. ანუ 2 მილიონი ნახევარ ლარამდე აქვს პრაქტიკულად აღებული ცეცხლი. 5,000 ლარი აქვს ხელფასი. როგორ უნდა გადაიხადოს მითხარით? მისი წლიური ხელფასი ვერანაირად ვერ ეყოფა საპროცენტო განაკვეთის გადახდას. და მეორე, სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე
ბატონი ლევახშე ხანიშვილი გელა, რომელსაც $750,000 აქვს გვალი აღებული. მისი ხელფასი არის 4,000 ლარი. აი მითხარით, როგორ შეიძლება 3 მილიონი ლარს წეს 4,000 ლარით მოემსახურო წლიური თვიური შემოსავლით. როდესაც მას 5 წლის შემოსავალი 60 წლის კაცია, 65 წლამდე რო ამუშაო 240,000 ლარი შეიძლება მიიღოს და მას 1 წლის პროცენტის გადასახადად საერთობა ეს 5 წლიანი შემოსავალი. ანუ გამოდის რომ რეალურად ჩვენი მთავრობა დაკავებული არის კონკრეტული ფინანსური ჯგუფების მომსახურებაზე, იმიტომ ვიძახი რომ ამ ქვეყანაში ფონდების პრივატიზაციის მერე მოხდა სამინისტროების და უცხებების და ინსტიტუტების პრივატიზაცია ამ ფინანსური ინსტიტუტების მიერ და თუ ჩვენ მათგან არ განთავისუფლდებით, ჩვენ არც სახელმწიფო გვექნება, არც არაფერი და ვიქნებით აი ესე დამოკიდებული და მათ კეთილნებაზე. როგორ დაგწინიან და როგორი მოუნდებათ შევყრიან, აი ხა რა გააკეთეს, წარმოიდგინეთ ადამიანებს კიდე როგორ დაცინეს. წარმოიდგინეთ ხორცილები გააუქმეს, ყველაფერი გააუქმეს, ანუ რაც ამ ქვეყანაში სიკეთე და ოდნავ მაინც ცხოვრების გამახალისებელი შეიძლება ყოფილიყო, იმ წუთში ჩაკეტეს. რატო? რომ ადამიანებმა ეხლა ოდნავ აი ქობულეთიდან მოვდივარ, ხვალ არის მიტინგი სასტუმროების მეპატრონეების. ბოლო პერიოდი სექტემბერი მოგეხსენებათ, ეხლა უფრო ისეთი მეტნაკლებად შეძლებული ხალხი მიდიოდა ხოლმე და იცვენებდა ხარხატის სეზონს ეძახდნენ მთელი ცხოვრება. ხოდა ზღვა არის, ლივლივა, კაი, შვენიერი და ხალხი რუსი ტურისტი არისო, უცხოელი ტურისტი არისო, ჩაკეტილები ვიყავით და ხალხი ფიქრობდა თან იძახიან შიდა ტურიზმიოდ ეხლა. 27-28 ოქტომბერს რო დაიწყეს წივილ-კივილი და ხალხი დააშინეს, რომ აჭარა შეიძლება ჩაიკეტოს, ჩორები გაავრცელეს და ამ ხალხს ესეც ჩაუგდეს. ანუ ბოლომდე აუბედურებენ საკუთარ ქვეყანას რა. რეალურად ცდილობენ, რომ პოლიტიკური ცხოვრება მოკლან. აი ხა ხედავთ, მე ვეცინება ზოგიერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, რომ თვითიზოლაციებში და რაღაცეებში იგონებენ. მე არ მჯერა რა, პირდაპირ გეუბნები. საერთო ზიარებაზეც ვიყავი, საერთო კონსულტაც იმას ვქენი, ყველაფერი, სადაც პირდაპირ დავწერე, სადაც უსიმპტომო პაციენტები ხარ. მე მზად ვარ, შევიდე და ყველას ხელი ჩამოვართო ყოველგვარი დეზინფექციის გარეშე. არ მჯერა, იმიტომ არ მჯერა, რომ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას არ უჯერებს შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ძიძახის რომ არ მჯერა მე ამ ორგანიზაციისო. გამოდის ჯონ კენედი პრეზიდენტის ძმისშვილი რობერტ კენედი სენატორი ისიც ძიძახის არ მჯერაო. ანუ არსებობს კატეგორია ხალხის, რომელსაც ეს არ ჯერა. წამოწდა კიდევაც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას, რომ ადამიანს თუ არა აქვს სიმპტომი, ის ვერ გადაგებს ვერავის. უცბად მიჩქმალეს ეს და მე გამოვარდენ შეეშალა იმ თასო. ანუ იმდენს გვატყუებენ, კიდე ერთხელ ვიძახი, რაც გვერდჩია, ეს არის გასარკვევი. პოლიტიკური ცხოვრების მოკლა, შემდეგ აი ესე გამოკეტილები, ჩვენი ბავშვები, მე არ ვიცი, პატარა შვილი მყავს 7 წლის, ტირის ბავშვი. ისე უხაროდა სკოლაში რო წავიდა, ამდენი ხანი მონატრებული თავის კლასელებზე ჩაკეტეს უცბად ისე. და კომპიუტერში. ანუ ბავშვებს ერთმანეთთან ურთიერთობას უკრძალავენ. ანუ რაც ხალისი იყო, რაც ესე იგი საზოგადოების შეკვრისკენ, რაც არის და ერთად ყოფნისკენ, რაც არის ყველაფერი ამას ემუძია. აი ეს არის ის პრობლემები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში დაგროვილია, რომელიც ძალიან ადვილად გადასაწყვეტია თუ მოვინდომებთ და აი რაც კანონით გვეკუთვნის, იმას აღვასრულებთ. და არ გვეყოლება პრივილეგირებული ფენა, რომელზეც კანონი არ მოქმედებს. აი ეს მინდოდა დაგყალეთ ალბათ. არა სამართალს მაინც ვერ ნახავ. როგორ ვერ ნახავ, შემოკარგებო, მე პირდაპირ გეუბნებით, რომ აი ჩვენ თავარი არის, რომ ერთი რამე გავიგოთ რა. ჩვენ სიკით ძალა არავის არ აქვს. ჩვენ წვითავ. აი რატომღაც ჩვენ გონია, რომ არჩევნების დღეს 31 ოქტომბერს რო იქნება, მაგ დღეს თავდება ჩვენი უფლებები. მაგ დღეს იწყება ჩვენი უფლებები. პირდაპირ გეფით რა. აი ნახეთ როგორი რაღაცა არის. პატარა ბავშვის მაგალითს მოგიყვეთ. პატარა ბავშვს დაპირდები რაღაც სათამაშოს, სანამ არ უყიდი შეგჭამს. მიყიდე, დაღლის და გაყიდებს. ჩვენ რო პირდებიან ამ საარჩევნოდ და არ გვისრულებენ, რატო ისეთივე დაბეჭითებით არ თხოვთ იმათ, რომ შეასრულო. ჩვენ გამოვიხურავთ კარებს და კაი ჯანდაბას და ერთ-ერთი გამართლებას, მე საკუთარ თავს იმას პოულობ, ყველა ესეთია, ყველა ესე ვპირდება. აი ეს ჩვენი შეცდომა სად არის რა. დაპირება, შესრულება ჭირდება და ეს უნდა მოვთხოვოთ. და რეალურად არა ის ადამიანები, რომლებიც საკუთარი ინტეგრონებით რა უნდა პარლამენტში. აი რა უნდა რა მითხარ პარლამენტში.
თუ მას პოლიტიკური ცხოვრება არ აინტერესებს, თუ პოლიტიკური ცხოვრება აინტერესებს, რა თქმა უნდა, ბიზნეს თავზე დაანებოს. ეს გაპრული გადაბარებები და ერთადერთი ვინც არიან დაკავებულები სულ გაправებაზე, გაეცნებაზე, იქ მინისტრთან გასაგებს